მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიყოფებით ზაქარიაროს ჭიაში გასტროენტეროლოგიურ კლინიკის კულაპში. მე გახლავართ ელისაბედ ლიზი კუჭავა, ნუტრიციოლოგი, ამ კლინიკის პიარ სამსახურის სამედიცინო მიმართულების ხელმძღვანელი. დღეს ჩვენი სტუმარი თომას პინძერი არის ბატონი ზაქარიაროს ჭიაშვილი. Ჩვენი გადაცემა გადის პეკატივის ეთერში 4 შაბათს 20 საათზე. გადაცემას განმეორებით ნახვა შეგიძლიათ მეორე დღეს 5 შაბათს ან იმავე კვირის შაბათთან კვირას. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზაქარიაროს ჭიაშვილის გასტროენტეროლოგიურ კლინიკის კულაპში. Შეგახსენებთ, ჩვენი კლინიკა მდებარეობს თბილისში საბურთალოზე, ყოფილ საბურთალოს ქუჩაზე, სულხან ცინცაძის 73 ნომერში, 5 სართულიანი შენობის მეორე სართულზე. Და დღეს ჩემი მასპინძელია, თუ გადაცემის სტუმარი, ბატონი ზაქარიაროს ჭიაშვილი, ცნობილი გასტროენტეროლოგი, ენდოსკოპისტი. Ბატონ ზაქარია, ძალიან კარგი სიახლით უნდა დავიწყოთ საუბარი, ხო? აბა, დავიწყოთ. დღეს ჩვენ კლინიკაში ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე კლინიკის, ასე ვთქვათ, მომსახურება გაიგაფართოვდა და ჩვენ შემოგვემატა კიდევ ერთი ძალიან სერიოზული, ძალიან კარგი და ულტრათანამედროვე იაპონური წარმოების აპარატი ოლიმპუსის კომპანიის ენდოსკოპის აპარატი, ეს არის CV-1500. აპარატი, რომელიც ექიმს აძლევს საშუალებას დაინახოს ის, რაც აქამდე მისთვის უხილავი იყო. Ხო, ნუ აპარატს აქვს დიდი შესაძლებლობები ენდოსკოპიურ აპარატურაში. ეხლა ეს აღარავისთვის არ არის დასამალი და უცნობი, რომ ოლიმპუსის ფირმის აპარატურა ალბათ ყველა სხვა აპარატურას შობია. ერთხელ მე მკითხეს, რომ აი რა განსხვავება დაუშვათ ახალ პენტაქსის აპარატსა და ახალ ოლიმპუსის აპარატს შორის და რატო ამ ხელა განსხვავება ფასში, ხო? და მე ადვილი გასაგები რო იყოს მაყურებლისთვის, მე ვეტყვი მას, რომ ოლიმპუსი, აი როგორც Mercedes-ი და Opel-ი, ყველა ვინც ის რა წარმოადგენს, ორივეს გერმანია უშვებს, მაგრამ Mercedes-ს სხვა ფასი აქვს, Opel-ს სხვა ფასი აქვს. და განა იმიტომ, რომ მხოლოდ ფასით განსხვავდებიან ესენი, იმიტომ, რომ ძალიან ოლიმპუსი ლიდერობას არ უთმობს სხვა ენდოსკოპიური აპარატურის წარმოებლებს დაარსების დღიდან. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე ენდოსკოპიურ აპარატებთან შეხება მაქვს თითქმის სტუდენტობის პერიოდიდან, იმიტომ რომ ყველას მოეხსენება ჩემი მასწავლებელიც, ჩემი პედაგოგიც აი ამ მიმართულებით და ის ადამიანი, რომელმაც დამაინტერესა ამ დარგით, ენდოსკოპიით, ეს იყო ჩემი და ერთ-ერთი პირველი ენდოსკოპისტი საქართველოში და ნამდვილად პირველი ენდოსკოპისტი ქალი საქართველოში, ნელი როჭიკაშვილი, რომელმაც როგორც კი ონკოლოგიის ნაციონალურმა ცენტრმა 78 წელს მიიღო პირველი გრეკადი იაპონური ოლიმპუსები, იმ დღიდან კაბინეტის შემქმნელია იქ, შემდეგ განყოფილების დამაარსებელი და ასე რომ ემსახურა დაახლოებით 50 წელი ამ დარგს. ძალიან ბევრი ადამიანი და ექიმი დაგზარდა ჩვენ, მისი მოწაფეები ნელ-ნელა ვკლებულობთ, ამასიანთ მე მინდა რომ ძალიან დიდი გულისტკივილით ვახსენო ჩემი სურიკო ჩხეიძე, ჩემი მეგობარიც, ისიც ნელის მოსწავლე იყო და ეხლა ხანს გარდაიცვალა და სხვა შორის ამ ბოლო დროს ექიმები პოსტზე კვდებიან რატომღაც. ძალიან მიღლებით ალბათ და ძალიან ბევრი გვაქვს სამუშაო. რა მოიტანა ეს, ეს მეორე საკითხია. მოკლედ, ოლიმპუსი არის ყოველ შემთხვევაში ჩემთვის პირველი ენდოსკოპი, დღესაც, მაშინაც, ადრეც და მომავალშიც ალბათ დიდხანს იქნება პირველი ენდოსკოპი, რომელსაც ბადალი ჯერჯერობით ვერ ყავს, ვერც ამერიკელებიც იაპონური ენდოსკოპებით მუშაობენ და ოლიმპუს იქაც ესენი არჩევენ, გერმანელები თვითონ უშვებენ შტორცის აპარატურას, მაგრამ დაანებეს, მე მგონი, საერთოდ დრეკადი ენდოსკოპების გამოშვებას თავი. ძალიან ცოტა საერთოდ საქართველოში თითქმის არ არის. ისიც უნდა აღვნიშნოთ, ბატონ ზაქარია, რომ ეს ის მიმართულებაა მედიცინაში და ზოგადად ტექნიკაში, ხო, სამედიცინო ტექნიკა, რომელიც ძალიან დიდი ტემპებით არ ვითარდება, ხო, მართალია? ანუ
ეს სიახლე კონკრეტულად აპარატი EVX1-ი CV-ა 1500 ოლიმპუს კომპანიის, რომელიც ჩვენთან დაიდგა, არის მართლაც ინოვაცია. Და ხელოვნური ინტელექტით არის ეს აპარატი, აპარატურა უკვე, რომელიც ძალიან ბევრ ახალ წიაღში შევყავართ ენდოსკოპიის. Ის ფაქტიურად ახორციელებს თითქმის მორფოლოგიის და ციტოლოგიის დონეზე კვლევას, იმდენად კაფიო გამოსახულება აქვს, იმდენად დიდი გადიდება აქვს და პლუს ამას სივრცული ფოკუსირება შეუძლია ამ აპარატს. Ანუ შრეობრივად ერთნაირ ფოკუსში, ერთი ფოკუსირებით აჩვენოს ყველაფერი ძალიან დიდი მაღალი გარჩევადობით. Ეს პირველად ნახე მე თვითონ ამდენი ხანია დაახლოებით 93 წლიდან მე ენდოსკოპისტი ვარ და ჩემს თვალწინ ვითარდებოდა ეს ენდოსკოპები და ისეთ კლინიკაში მუშაობდი ონკოლოგიის ნაციონალურ ცენტრში რომ თუ ჩამოდიოდა ახალი ენდოსკოპი პირველი იქ მოქონდათ ხოლმე. ყოველ შემთხვევაში ეს არის ბოტონ ზაქარია ხა იქ თან ფიქრობდით მე ცოტა შორს წავედი შიგნიდან უყურებთ ორგანიზმს ხოლმე რა თქმა უნდა ენდოს ნიშნავს ენდოს ლათინურად არის შიგნით და სკოპია ხედავ შიგნით მხედველები ვართ მე ერთი რაღაცა მინდა თქვა დეტალი რომელზეც ვიცი ბოტონ ზაქარია გამიბრაზდება მაგრამ რომ არ თქვა არ გამომივა ძალიან ცოტა საქართველოსი გასტროენტეროლოგი რომელსაც მართლავენდობით სამწუხაროდ ძალიან ისუათი პროფესია და ძალიან დაუფასებელი ხომ არ თარია მაგრამ არა ეგრე არ არის თულად მე მინდა თქვა რომ ბატონ ზაქარია არის ამ გასტროენტეროლოგთა ჯგუფიდან ის ისუათი გამონაკლისი რომელიც სულფასოვნად ფლობს ენდოსკოპიას და ამიტომაც როდესაც მე მეკითხებიან ვის მიმართო გასტროენტეროლოგს მე ერთნიშნულად ყოველთვის მეუბნები ბატონ ზაქარიას სახელს და აქ არ დამაბრალოთ ის რომ დავუშვათ ჩემი მასთან დიდი მოწიწება და ასე ვთქვათ მეგობრობაც აქ პირველ რიგში მისი პროფესიონალიზმი და სწორად გამაწიწლებთ ხო მაგრამ ბატონ ზაქარია ეს ფაქტია და მე მინდა თქვა ერთი რამ თქვენ როდესაც ენდოსკოპიას ატარებს ატარებთ ხო ეს ის დიაგნოზი რომელიც თქვენ უკვე სინამდვილეში იცით და წარმოდგენა გაქვთ გიზუსტებთ ასე ვთქვათ ხო მართალია მაგრამ მე წარმომიდგენია როცა აი ასეთი ვიზუალიზაციის ეფექტის თქვენი აპარატი გიჭირავთ ხელში და პრაქტიკულად თქვენ სწორად აღნიშნეთ აკეთებთ იმას რასაც მე უკვე მორფოლოგი დებს პასუხს ანუ ბატონი ზაქარია სვამს დიაგნოზს თავის გონებაში, მე იხედება ენდოსკოპიურ კვლევას ატარებს და იქ აზუსტებს, იმიტომ რომ იშვიათია, მე არც გონია რომ ბატონ ზაქარიას ოდესმე ეშლება ეს. ის ყოველთვის აკეთებს პროცედურას მასში, როდესაც პრაქტიკულად მისი ასე თქვა წინასწარი განწყობა და შემდგომ შედეგი, რომელსაც ენდოსკოპია უდევს, ერთმანეთს ემთხვევა და ამ დროს თქვენ უკვე ხედავთ კიდე ერთ ეტაპს, უფრო ღრმას, ხო? ისაც შეიძლება მე გითხრათ უკვე მორფოლოგმა. რა თქმა უნდა. და ეს აჩქარებს ბატონ ზაქარია ალბათ იმას. აპარატის შესაძლებლობები ძალიან დიდი აქვს. ეხლა მე რომ ამას მოუყერ, ის შესაძლებლობები შეუძლია ჩვენ შეიძლება ძალიან დიდი გადაცემა არ გვეყოს. მაგრამ ეს ვიტყვი, მას შეუძლია დაგიფოკუსიროს ის ადგილი, სადაც არ ჩანს ჩვეულებრივი ვიზუალიზაციით. მაგრამ მოგიხაზავს უბანს, სადაც საეჭო უბანს, სადაც განსაკუთრებული ყურადღება უნდა ამ შემთხვევაში აი როდესაც კარცინომა ინსტიტუზია საუბარი ხო? კი, ზუსტად ამისთვისა საჭირო. Ну არ ჩანს, არაფერი არ არის დაუშვათ. ლორცხვეშა გავრცელების რაღაცა პატარა უბანი არის, რომელიც გადაგრულია საღი ლორწოვანი თითქმის, ხო? და ამ უბანს გეუბნება რომ შემოგიხაზავს ესეთ კვადრატში ჩაგისვავს იმ ადგილს და გეუბნება რომ ამ ადგილს რეაქცია ყურადღება. წარმომდგენია რა ხელა მნიშვნელობა აქვს ამასაც ზრდის ეს ზრდის დამიზნებითი იძლევა დამიზნებითი ბიოფსიის საშუალებას ენდოსკოპიის დროს რომ აი იქედან ავიღე იქედან ავიღე აკეთება გორიყო ხოლმე ცით რომ რაღაცა ვიღებდი თავშოთ კუჩს როცა ვათვარიელებდით ხო თითქმის ონკოლოგიურში სავალდებულოდ ჰქონდა ჩვენ რომ დაუშვათ სადღაც რაღაც არის და კეთდება პირველადი კერის მოძებნა და ამ დროს ჩვენ ვიღებთ ბიოფსიას ანტრომიდან ორნაჭერს სხეულიდან, ცირესიმრუდიდან, კარდიიდან და სადღაცას რაღაცა მიხვდით ხო რას ვამბობ? ეხლა უფრო დიდი ალბათობით ეხლა ეხლა პირდაპირ გეუბნება რომ ამ უბანს რეაქცია ყურადღება ადამიანო და იქედან აიღეს ბიოფსია ეს ექიმსაც უადვილებს დიაგნოსტიკას. ექიმის ხარისხს წევს მაგლა ესეთი აპარატურა უკვე გამიგეთ, რომ მას ექიმს ნაკლებად ემართება უკვე შეცდომები, ხო?
და ყველაფერს თავი დავანებოთ დიაგნოსტიკის სანდობას ზრდის და დიაგნოსტიკის ხარისხს და მორფოლოგიის პასუხამდე, რომელიც არ არის ხანმოკლე, თქვენ უკვე განგაშის ზარი შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, ეხა განგაშის ზარი, როდესაც ბიოპსიას იღებ და რაღაცა საეჭოს ხედავ და იღებ, უკვე შემოკრულია განგაშის ზარი, მაგრამ მე კიდევ ვიმეორებ, ეს განგაშის ზარი კი არა, განგაშის ზარი კაი ხნის შემოკრულია, პაციენტი უკვე რომ მოვიდა შენთან, უკვე არის განგაშის ზარი შემოკრული, მაგრამ შედ რომ ეს არ გამოგეპარება და აპარატი გაძლევს იმის საშუალებას, რომ შეცდომა განა არ დაუშვა, გან ვერ დაუშვა. აქ მთავარია შეცდომის ვერ დაშვებაზე. ეს საშუალებას იძლევა, რომ ძალიან მაღალი სანდოების ექიმებთან არ ხდებოდეს გადამოწმება უკვე. მიმიხვდით რას გეუბნებით, აი დიდი სტაჟის, აი იმან ნახა რაღაც და მოდი იმასთანაც გავიკეთოთ, არა? აპარატია უკვე ყველგან ერთნაირი. და ესეთი აპარატიზე თუა გაკეთებული, ნიშნავს იმას, რომ ამას თვალით რომ უყურებდით 98 წელს გაჩვენეთ მე ჩემი ასე ვთქვათ, ხა ბავშვების დროინდელ აპარატს ვსაუბრობ. 98 წელში გამოშვებული ოლიმპუსი მაქვს, რომელიც არის მუშამდგომარეობაში. ხო, რომელიც არის მუშამდგომარეობაში და მარტო დიაგნოზი არ არის. ის საშუალება, რასაც გაძლევს საშუალებას, რომ და გემსახურება, რომ კარგად გამოჩნდე როგორც ექიმი და როგორც სანდო გახდე, ეს ამას აპარატურა გაძლევს ამის საშუალებას და შენ ვარდებული ხარ, რომ იმას ისე გაუფრთხილდე, რომ რა უნდა გააფიშოს აპარატი. სულაც მოპყრობა. დღესდღეობით ახლა ტელემედიცინა ძალიან აქტუალური გახდა, ბევრი პაციენტი უცხოეთიდანაც ჩამოდის, აი საქართველოში რამდენი ყავს ხო უცხო ქვეყნის ასე ვთქვათ მოქალაქეები. ასეთ აპარატს განსაკუთრებული დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ბევრი რამის საშუალებას იძლევა, თუნდაც ინფორმაციის ჩაწერა, ხო მართალია, სპეციალური მიკროჩიპებით გაგზავნა მეორე სამედიცინო აზრის. მოკლედ ეს არის უკვე ასე ვთქვათ კოსმოსი ხო მედიცინისთვის, მომავლის ერა. კოსმოსი ჯერ კიდევ შორს. და კიდევ ერთი საინტერესო. ჯერ თვარემდე არ მისულა მედიცინა. ენდოსკოპია არ არის მარტო დიაგნოსტიკის მხარე, დიაგნოსტიკური კვლევის მეთოდი, ეს არის ასევე სამკურნალო. ანუ მაინც მეორე ნაწილში რა როლს თამაშობს ესეთი დონის აპარატი, როგორც ჩვენი ოლიმპუსება. ეხლა სამკურნალო თვალსაზრისით ენდოსკოპიური აპარატები ქირურგიაში უკვე ხმად დაინერგა, საკმაოდ დაინერგა და ბავშვად გვინდა ჩვენ რომ ჩავატაროთ სტენტირება, რომელიმე სტრიქტურის და უშუალოდ შევიწროების ხო არსებობს. აქაც უფრო მეტი ვიზუალიზაცია მოდის ხო და რა თქმა უნდა, ვიზუალიზაცია მეტია, უფრო მეტად ხედავ როგორ რამდენი დაზიანებს კერა, რამ სიგძეა, სად არის, რამ შეძლებ არ შეძლებ ამის გაკეთებას. არის ენდოსკოპიური პოლიპექტომიები, რომელიც არჯობია რომ ესეთი აპარატით გაკეთდეს, ეს ენდოსკოპიური პოლიპექტომია, რომელიც გაჩვენებს, რომ აი უჯრე თითქმის უჯრედულ დონეზე გაჩვენებს, სხვანაირი უჯრედებია აი ამ ადგილზე და ესაც ხენი. ლორწოვანის დისექციები უფრო ადვილ გასაკეთებელია, პირდაპირ შეიძლება და ანუ ადრე ძველი აპარატურით ფაქტურად წარმოუდგენელიც იყო ლორწოვანის დისექციების კეთება, იმიტომ რომ იმდენად არ იყო დახვეწილი მხედველობა. ამიგეთ, მაგრამ ეხლა სისხლძარღვებს გაჩვენებს კაპილარულ დონეზე ლორწქვეშა სისხლძარღვებს, გეუბნება სად რა გადის, როგორ გადის, სათი გამოიყენო, ასე რომ ძალიან საინტერესოა. ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ალბათ მომავალში უფრო მეტად გაგვაოცებს ენდოსკოპიური აპარატურა, კიდე უფრო დაიხვეწება, კიდე უფრო საინტერესოები იქნება, მაგრამ დღესდღეობით ოლიმპუსის ეს 1500 სერია ხელოვნური ინტელექტით, ეს არის ძალიან ბოლო სიტყვა ენდოსკოპიური. ბატონ ზაქარია, რადარეგულები შეიძლება ჩატარდეს ჩვენ მაყურებელსო გაუმართლოთ? ძალიან მიხარია, ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ენდოსკოპია, საქართველოს ენდოსკოპია ახლა ხანს იყო ჩვენი ენდოსკოპისტთა ასოციაციის კონგრესი და ყოველწლიურად
მიკრიბები ჩვენ მიხსევებს, ვისაც ის ასრებს ამ მიმართულებითაც მუშაობას, ხო? ერთმანეთს ვახსენებთ, ვაცნობთ. Იქვე უშუალოდ შეიძლება მოხსენება არ წაიკითხოს ადამიანმა, მაგრამ ექიმები ერთმანეთში რახან მიკრიბებით ჩვენ შემთხვევებს ხვდებით ხოლმე და საქმე იმაშია, რომ ენდოსკოპისტები, საქართველოს ენდოსკოპისტები ძალიან კარგად მუშაობენ. Ai amis cum am îndată. Zalean, argat mușeau pe nami martule, pentru că zalean bevi, nașrom de pe care unde ba, s-a zvârgat și scamot să ne obșit cartuli. E, cu bai. E, zima s nici nu s-a rampat la pe la nas. Da, pe la nas ai am dar să promete mi se doi. Ne magali ta zima s-a scutat pe gumiro, am de nihania, arar se bob sendoscopii scatit. Ეს იმ ხელაზე დიდი დარგი არის და სულ ყველა ნებისმიერ ექიმს ვისაც არ უნდა შევეკითხოთ, ყველა ერთხმად ვთანხმდებით იმაზე, რომ მომავალი ენდოსკოპიური ქირურგიისა, მომავალი ენდოსკოპიური დიაგნოსტიკისა. ხო? და ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ ეს დარგი დარგად მართლა დავნერგოთ თავისი სწავლებით. გაიხსნას კათედრა, გაიარონ ბავშვებმა სავალდებულო და ერქვა მოდულის სახით, გამიგეთ, დიაგნოსტიკური ენდოსკოპიის და უშუალოდ თერაპიული დარგმა, ქირურგიული ენდოსკოპიის და დიაგნოსტიკური ენდოსკოპიის ქირურგიულმა განხრამ და რა ვიცი, მე მგონი მაინც მივედით ჩვენ კი შევთანხმდით, რომ პრობლემებზე არ ვისაუბროთ, მაგრამ მაინც თავისთავად მივყავართ. იმედი მაქვს, რომ ქართული მედიცინა საბოლოო ჯამში გაიმარჯვებს. გაიმარჯვებს, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანი თაობა მოდის, თუმცა გული მწყდება იმაზე, რომ აბსოლუტურ უმრავლესობას რატომ ვაცხოვოთ ქირურგია უნდათ. და ქირურგიული დარგები, თერაპიას გაურბიან. გაურბიან ახალგაზრდები და მე იმედი მაქვს, რომ ისე არ დავასრულებ ჩემს მოღვაწეობას ერთ ორ კარგ თერაპევტსაც ალბათ შევძლებ გავზარდო. აუცილებლად, ბატონ ზაქარია, კიდევ ერთი კითხვა მინდა. მე ყოველთვის, როცა თქვენთან ვსაუბრობ, ამ თემას უბრუნდები, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობის უდიდეს ნაწილს მხოლოდ იმიტომ არ უნდა მომართოს დავუშვათ გასტროენტეროლოგიურ კლინიკებში, რომ ეშინიათ ენდოსკოპიური კვლევების. ეს ძველი გავრცელებული მითი ამ მეთოდის მტკივნეულობაზე, ინვაზიურობაზე, მე სუკთოთ ხოლმე, რომ კიდევ ერთხელ და ერთხელ განმარტოთ, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ის ადამიანი უყურებს, რომელსაც ძალიან ჭირდება, ასე ვთქვათ, და ზუსტად თქვენმა სიტყვებმა შეაცვლიენოს ასე. საქმე იცით რაშია. ეს წარმოდგენები, რომ ენდოსკოპიური აპარატით შეიძლება რაღაც ინვაზია მოხდეს კვლევის დროს. მტკივნეულია, უსია ვერ გადაყვება. ეს მოდის ალბათ არც უსაფუძვლოდ იმ პერიოდიდან, როდესაც პირველ გარეცხვას ენდოსკოპების საპნიანი წყლით ვახერხებდით, მე ლიზოფორმინის ხსნარში, ვინ როგორ ამზადებდა ამ ლიზოფორმინის ხსნარს და როგორ. ეხლა პირდაპირ გამზადებული სასტერილიზაციო ხსნარებია. იქ ფაქტიურად ექთანია ამ სტერილიზაციასთან კავშირში არ არის. ჩვენი გადაცემის სველობისას ნახავს, ხო? ექთან ზევალება მხოლოდ ძირითადი ლორწო და ძირითადი ჭუჭყი მოაცვეროს ამ აპარატს, წვით სიტყვა ჭუჭყი აეზა, ნუ ის ლორწო. წინა პაციენტის და მე ამას აკეთებს უკვე საერთხი მანქანა და ის არაჩვეულებრივი აპარატი, რომელიც და საბოლოო ჯამში ის საერთის მანქანა ჩექსაც გიგდებს, რომ ამადამ საათზე ამდენი წუთით ამაში იდო, ამდენი წუთით ამაში იდო, ამდენი წუთით. ეს გამორიცხულია. თუ ეხლა თვითონ ექიმი არიცავს მას და ბინძური ხელით მოგიდა იმას და ეს და თან ბატონ ზაქარი ის რომ ოდესღაც გაიკეთა ადამიანმა და მაშინ თვითონ აპარატები სხვანაირი იყო ხომ? რა თქმა უნდა, იმ აპარატს ვერ ჩაყურსავდი მთლიანად.
სასტერილიზაციო ხსნარში. Არ შეიძლება და ეგ ნიჭაგების ადგილი მოხდილიყო სასტერილიზაციო ხსნარში, იმიტომ რომ არ იყო ეს ჰერმეტიზმი და ძალიან ადვილად ზიანდებოდა ჰერმეტიზმ აპარატის და არ ვიცი თქვენ იცით თუ არა, ყველაზე კარგი აპარატი საქართველოში ის იყო, რომელსაც სულ რამდენიმე წყლის ლაქა ჰქონდა ოპტიკას. Ბევრი არა, მაგრამ რამდენიმე. ეს 90-იან, ხო, 90-იან წლებში გავიარეთ ჩვენ ეს. ხო და ამიტომ დღეს სულ სხვა არის, მოთხოვნებით სხვა არის და ამ მოთხოვნებს მიღება ოლიმპუსი თავისი არამარტო აპარატურით, არამედ ამ აპარატურის დანიშნულების დამუშავებისთვის, სარეცხის მანქანებით, სასტერილიზაციო კარადებით, რომელიც ჩვენთან დგას და აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე აღჭურვილი, თუ რამე ენდოსკოპიური არის სასტერილიზაციო კარადა, ვიღენია ასევე ქარხნული წარმოების იაპონური, სახელი კი არ მახსოვს რა ქვია, ხო, იმედონეს არის მოდელი, რა მოდელი გვაქვს სასტერილიზაციო, ანუ სარეცხ მანქანას ვეძახით, მართლა გავს სარეცხ მანქანას ეს და ის ფაქტურად აპარატის დასამუშავებელია, კვარცის გამოსხივებაში ინახება მერე ეს დამუშავებული აპარატები, ასე რომ გამორიცხული აქ ინვაზიაზე ლაპარაკი. მთავარი ის, რომ პაციენტებს ეშინიათ ამ კვლევის, ეხლა ეშინია ამ შიშის გაქარწყლება მოხდება მხოლოდ მაშინ, როცა თვითონ გაიგებს. მაგრამ აქ მთავარი არის ექიმი როგორ კონტაქტში შევა პაციენტთან და რამდენად, ხო კიდევ არ მინდა ამისი თქმა, რამდენად რბილი ხელი აქვს კიდევ ექიმს, იმიტომ რომ აპარატი ექიმს უჭირავს ხელში და ფაქტიურად კვლევის დროს ექიმი და პაციენტი ერთად მუშაობენ და თუ შენ შფოთიანი ხარ, ეს შფოთვა პაციენტსაც გადაეცემა, ექიმი არ უნდა აშინებდეს პაციენტს. უნებლიე, რაც არ უნდა კარგი იყოს აპარატი, კარგი ექიმს. ექიმი პაციენტს უნდა ეფერებოდეს და არა გაჩერდი წაუნზე კი, აბა გააღე პირი, ანუ არ არის ეს სორი მიდგომა. მე ვერავინ ვერ დამაჯერებს იმას, რომ სტომატოლოგიურ მანიპულაციებზე ძნელი ასატანია ეს, იმიტომ რომ სტომატოლოგებთან ყველა პირგაღებულების ხედან გამიგეთ და ერთ-ერთი მე გახლავართ, რომელიც სტომატოლოგის დანახვაზე შეიძლება ცუდაც გავხდე, მაგრამ ხო ეს მაქვს, რა ვიცი, ბავშვობიდან ეს შიში ქვეცნობიერი, თუმცა ძლევ ხოლმე, როცა კბილი მტკივა და მივდივანი. ასე რომ სასიამოვნო რო ვთქვათ, რომ იმდენად სასიამოვნოა ეს კვლევა, რომ პაციენტს ჯერჯერობით არ შეხვედრია 25 წლის მანძილზე, რომ ექიმო ის რა კარგი იყო, მოდი კიდე ერთხელ ჩავყლაბავ, არ ვთქვავს ადავის, მაგრამ რომელ სამედიცინო მანიპულაციას მეტყვის ადამიანი, რომელიც ძალიან სასიამოვნო არ არის, აბსოლუტურად ასატანი, აბსოლუტურად უმტკივნეულო, აბსოლუტურად ჰუმანური კვლევა. იმავე დღეს შეუშავო ფორმაში. რა თქმა უნდა, იმავე დღეს კი არა, იმავე წუთს ადგება და გამოვა ჩვეულებრივად, ეს არ არის ის, ნუ განსაარიან პაციენტები განსაკუთრებულად რო შფოთავენ, მით უმეტეს ვისაც გასტროეზოფაგური რეფლუქსი დაავადება აქვს, მათ უმეტესობას აქვს საკმაოდ გამწვავებული ვეგეტატიური შეტევები და ესეთი ადამიანები ძალიან ემოციურები არიან და ნუ იმის საშუალებაც გვაქვს ჩვენ, რომ აქ სედაციით გავაკეთოთ და ერთხელ ვერ გაიგოს. ასე რომ ჩვენმა მაყურებელმა არ მინდა გაიგოს ისე, რომ ჩვენ გააცემა იმიტომ ვაკეთებთ, რომ ენდოსკოპიური კვლევებისკენ მოვიზიდოთ ადამიანები. ამ კლინიკას ეს არ ჭირდება ნამდვილად გეთანხმებით, და მეთანხმეთ ამისთვის არ ვწერთ ჩვენ ამ გააცემა. ამას ვწერთ იმისთვის, რომ ეს არის ინფორმაციის გაცემა, რომ ჩვენთან ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე მოდელის ენდოსკოპებით შეგვიძლია მომსახურება. აი ეს არის. იბეთო. ჩვენ კლინიკაში კიდევ ბევრი სიახლე გვაქვს, მათ შორის ცოტა ხნის წინ ვისაუბრეთ ამოსუნთქულ ჰაერში ჰელიკობაქტერის განსაზღვრული ტესტის არსებობა, ეს
ისევ გასტროენტეროლოგიურ პრობლემებს ყველაზე გავრცელებული გასტროენტეროლოგიური პრობლემა თუ არ ვცდები ზუსტად არის ეს გუჭისა და 12 გოჯანდაცვის გლუვანი დაავადება, რომლების ერთ-ერთი ეტიოლოგიური ფაქტორია ჰელიკობაქტერია სახელდება. ტესტი ასევე არაინვაზიურია, ძალიან ასე ვთქვათ, თუ სასიამოვნოზე ვისაუბრებთ. ხო, თუ გასტროენტეროლოგიურ კლინიკაზე იწყებს ექიმი საუბარს, იქ გასტროენტეროლოგიას რაც ეხება განსაკუთრებით ჰელიკობაქტერიულ ინფექციებს, ამ კვლევის მეთოდებიც უნდა იყოს იქ და საშუალებები ახლა. ახლა ვამბობთ, რომ არის კლინიკა, მართალია ეს არის ამბულატორიული კლინიკა, მაგრამ ამ ამბულატორიაში უნდა გქონდეს ჩვენ კვლევის მეთოდები, ეხოსკოპია, ჰელიკობაქტერიის კვლევა. ჩვენ ეხლა მოვახერხეთ, მზარდი ახალგაზრდა კლინიკა ვართ, ყველაფერი ერთდროულად არ ქონია და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევიძინეთ ჰელიკობაქტერიის ურეაზოლის სუნთქვითი ტესტის აპარატი და ამ მიმართულებითაც შეიძლება გრეკავენ ხოლმე კლინიკაში და ჩვენს რეცეფციაში კითხულობენ კოლ ცენტრში, რომ ურეაზოლ ტესტ თუ აკეთებთ ამდასულ ქაენში, ჰაერში კი და უნდა ბოდით აქამდე, რომ არა, ჩვენთან მხოლოდ კეთდება ანტისხეულების განსაზღვრა ვენურ სისხლში და დღეს მინდა გამცნოთ, რომ ეს სერვისიც დაემატა ჩვენ კლინიკას. ჰელიკობაქტერიულ ინფექციას მიაქვს საქართველოს მსოფლიოს გასტროენტეროლოგია. ამისი ჰელიკობაქტერიის კონსენსუსიც კი არის შექმნილი ევროპაში და ეს ერთ-ერთი დიდი პრობლემაა და საკმაოდ საყურადღებო პრობლემა ონკო დაავადებების მიმართულებით. ძალიან ესეთი ეტიოლოგიაში ჰელიკობაქტერია კიბოს ეტიოლოგიაში ძალიან ესეთი შეიძინა, როლი შეიძინა. თუმცა მანამდე ითვლებოდა, რომ მხოლოდ წყლოვან დაავადებებში ხდება. ხო, ხო და შეიძინა, იმიტომ რომ ყველა ბიოფტატში თითქმის კუჭისა და საღლაფავის ბიოფტატებში კიბოდან ყველაში თითქმის ითესება ჰელიკობაქტერიული ბაქტერიის მიცელიებიც. ამიტომ არის მოსაზრება და არა უსაფუძვლო, რომ ერთ-ერთი რისკ ფაქტორია ჰელიკობაქტერია. ამიტომ ამ ჰელიკობაქტერიას დღევანდელმა მედიცინამ, 21 საუკუნის მედიცინამ გამოუცხადა ძალიან უთანასწორო ბრძოლა ჯერჯერობით, იმიტომ რომ ანტიბიოტიკებს ეჩვევა ეს ბაქტერია. ერთადერთი გზა გვრჩება ჩვენ ექიმებს, რომ გავზარდოთ ანტიბიოტიკებით მკურნალობის ხანგრძლივობა, სამმაგი თერაპია, ოთხმაგი თერაპია და ასე შემდეგ და ეს სადამდე მიგვიყვანს არ ვიცი თუ. მაგრამ მამის მიზეზი ბატონ ზაქარია ხშირად უკონტროლო წამლების მიღებაც არის, ისევ ისე. რა თქმა უნდა, მოსახლეობა მისწავლა და თვითონ თავიანთი ინიციატივით სვავენ ანტიბიოტიკებს ხშირად. ხო და ართულებს, რა თქმა უნდა, მკურნალობას. არ არის გაიდლაინის დახვეწილი, აი ზუსტად რა პერიოდით უნდა მიეცეს ანტიბიოტიკები. ეს გაიდლაინში წერია 7 დღე, 1-ში 10 დღე, 1-ში 14 დღე, 1-ში 21 დღე. გააჩნია ვინ გვაძლევს ამ გაიდლაინს, ხო? ისევ მაინც ემპირიული დაკვირვების საგანი ხდება ეს მკურნალობის შედეგები, ხო? მეორე ის არის, რომ ჰელიკობაქტერია არ იძლევა არც სიცხეს, არც კლინიკურ გამოხატულებას, ისეც გამიგეთ და რომ იმკურნალებთ და უშუალოდ ათწლიანი კურსით, ხო, გადამოწმების საშუალებები აღარ აქვს ფაქტიურად ამის. და ამ მხრივაც ურეაზოლი ტესტი ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სანდო იქნება გადამოწმების თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ სამონასუნ ხაერზეა ლაბარაკი, ანუ ორგანიზმში მიმდინარეობს ინფიცირება თუ არ მიმდინარეობს ინფიცირება, ამას გვეუბნება.
Nebismeș შემთხვევაში ბატონ ზაქარია მე ურჩევდი ჩვენს პაციენტებს რომ დროულად მოგმართონ ბატონ ზაქარიასთან და ჩვენ ექიმებთან ზოგადად მოხდვისთვის საჭიროა წინასწარი ჩაწერა ტელეფონებს მოგახსენებთ გადაცემის დასასრულს და გეტყვით რომ ჩვენი კლინიკა სულეთ უანალოგოა საქართველოში იმიტომ არის გასტროენტეროლოგიური პროფილის თუმცა მიუხედავად ამისა ჩვენ გვყავს სხვა სპეციალობის ექიმებიც რომლებიც რა თქმა უნდა მოღვაწეობენ კი ბატონო ამიტომაც თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ შეგახსენებთ რომ ზაქარია როჭიკაშვილის გასტროენტეროლოგიური კლინიკა მდებარეობს ქალაქ თბილისში საბურთალოზე ყოფილ საბურთალოს ქუჩაზე ცინცადი 73 ნომერში იმისათვის რომ მოხვდეთ ჩვენ ექიმებთან საჭირო არის წინასწარი რეგისტრაცია ჩვენი ტელეფონის ნომრებია 596-34-50-50 503-300-233 ბატონ ზაქარია მადლობას მოგახსენებთ მე მადლობა კი ბატონო რომ გამომიყავით დრო ძალიან დიდი მადლობა მადლობას მოგახსენებთ